Gigiu Gulava, ștabși zeimi Edison Research Exit Polis პირველივე შედეგების გამოქვეყნებისთანავე დაიწყო. Მისალოცად Gigiu Gulavastan, საქართველოს პრეზიდენტიც მივიდა. 4 წლის წინ მქონდა პრივილეგია, წარმოედგინა მე-19 საუკუნის შემდეგ, როდესაც საქართველო არ იყო დამოუკიდებელი, რა თქმა უნდა, თბილისის პირველი არჩეული მერი, და იმიტომ რომ რა თქმა უნდა აქამდეც მერი თბილისში არჩეული იყო, გიგი აირჩიეს როგორც საკრებულოს მიერ არჩეული მერი, მაგრამ მაშინაც ის იყო არჩეული თანამდებობა, მეორე ჩვენს ისტორიაში უკვე, და დღეს იმედი გვაქვს რომ დათვლის შემდეგ გვექნება პრივილეგია პირველად წარვადგინოთ და საქართველოს დედაქალაქს ყავდეს პირველად ისტორიაში პირდაპირ არჩეული მერი თან ხალხის მაგარი მხარდაჭერით. ყველა ადამიანს მინდა მადლობა გადავუხადო. მიუხედავად იმისა, ვის მიცა ხმა, რა თქმა უნდა, ასევე განსაკუთრებით მადლობა მინდა გადავუხადო ყველა იმას, ვინც მე მომცა ხმა და გამიჭირა მხარი. Da, მე გამოთქვავ სურვილს თანამშრომლობის ყველა კონკურენტ, ჩემს კონკურენტებთან. Იმაჩნია, რომ არის ბევრი საქმე გასაკეთებელი, იმისაც, რომ თბილისი უკეთესი იყოს, იმისათვის, რომ ჩვენ ის დაპირებები შევასრულოთ და ყველა იმ საინტერესო იდეას, რომელიც შეიძლება ჩვენს ოპონენტებს ჰქონდეთ, მე მზად ვარ მოვისმინო, ვისაუბროთ, შევაჯეროთ უკვე საქმიან ვითარებაში, ასევე გვექნება შესაძლებლობა ამაზე ვიმსჯელოთ და ვიკამათოთ კიდეც საკრებულოს ახალ ფორმატში, ასე რომ მიმაჩნია გასაკეთებელი კიდევ არის ბევრი, ამიტომ დაველოდოთ ახლა ცენტრალურ საარჩევნო კომისიის ციფრულ ციფრებს. ჩემი აკმოსვლის ბიზნესი რა უნდა ყოფილიყო თუ არა ის გვერდითი თქმა და გულშემატკივრობა ჩვენი მერის და იმედი მაქვს რომ ჩვენ მერთან ურთიერთობას ისე როგორც მერთან გავაგრძელებთ, ყოველ შემთხვევაში ეგზიტ პოლებმა ასე ჩვენა რომ რაღაც კატასტროფული პროცედებით მოიგო და სხვანაირად არ შეიძლებოდა რომ მოხდარიყო. გულშემატკივრობდი მთელი ეს პერიოდი ჩემს მეგობარს და დღეს მის მხარდასაჭერად გულით და სულით ვარ აქ. ეგზიტ პოლის შედეგებით ვიცი რომ ის ხდება თბილისის მერი.